საქართველოს ეროვნული გალერეა ვახტანგ მუსხელიშვილის გამოფენა რუბიკონს მასპინძლობს. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია მხატვრის მიერ ბოლო დროს შექმნილი ფერწერული და გრაფიკული ნამუშევრები. ვახტანგ მუსხელიშვილი თბილისის სამხატვრო აკადემიის დამთავრების შემდეგ 90-იან წლებში ამერიკის შეერთებულ შტატებში გაემგზავრა, სადაც უკვე 30 წელია ცხოვრობს. მისი ნამუშევრები კი არაერთი ქვეყნის სახელმწიფო თუ კერძო კოლექციებშია დაცული. არის მისი პირველი მასშტაბური, ასეთი მასშტაბური გამოფენა საქართველოში, ვინაიდან ვახო მუსხელიშვილი ცხოვრობს სიეტლში, ამერიკის შეერთებულ შტატებში უკვე 30 წელია. ის აღიარებული მხატვარია, როგორც იქ, ასევე ჩვენთან საქართველოში. ჩემი თემატიკა, რა თქმა უნდა, ეს დიდი ხანია მომყვება და ეს არის უფრო გაკეთებული აქცენტი ადამიანის ფსიქოლოგიაზე და იმ გარემოში, სადაც ადამიანი პოულობს თავის თავს, რომელიც ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია. გრანდიოზული შრომა განახა უზარმაზარი სამუშაო, რომელიც მონუმენტურია პირდაპირ და ამდენი ნამუშევარი ერთად ძალიან შთამბეჭდავია.